რემუსმენ გადაცემას სახლისკენ დავით ბელიჯანაშვილთან ერთად საਰਾმოს სტომარი ეს არის პირველი არქი თქვენ უსმენთ საქართველოს რადიოს გადაცემა სახლისკენ ჩვენს სტუმართან ვიცquet ამ ჯერცაუბარს იმის შესახებ თუ როგორ უნდა გავზომოთ მაგალითად ლიდერობის განვითარების შედეგები როგორ უნდა მოხდეს საშუალო რგოლის მენეჯერების და ძინა ხაზის ლიდერების მობილიზება ორგანიზაციაში საერთოდ რას ნიშნავს ლიდერული გარდასახვა მოკლედ HR პროფესიონალთა ასოციაცია პირველ მასშტაბურ ღონისძიებას მართავს ამ ღონისძიებაზე და კიდევ სხვა საკითხებზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ HR პროფესიონალთა სოციაციას აღმასრულებელ დირექტორს სალომე ღაჯავას სალომე გამარჯობა გამარჯობა მადლობა დიდი რომ დაგვითმეთ დრო და ხარ ჩემ ისტორია მიხარია ისტორია ყოველთვის ა საलम კონკრეტულად ამ საკმაოდ მასშტაბურ კონსორციუმს გადავალთა მექანიარზე ვისაუბრეთ ჩვენ მე ერთგულობას მენელმა შეიძლება ზოგი სახსოვდა ჩვენ ვისაუბრეთ ადრე დიდი ხნის წინ თქვენს ასოციაციაზე მაგრამ მაინც აქედან მინდა დავიწყო როდის შეიქმნა რამე ხანია უკვე HR პროფესიონალთა ასოციაცია და რა მიზნები თავის დროზე. დიდი მადლობა კითხვისთვის. მ- მოკლედ ასოციაცია დაარსდა 2017 წლის ბოლოს. აა თუნდაც პირველი წელიწად ნახევარი არ გაკეთებულა ოფიციალური კომუნიკაცია, რადგან ასოციაციიში და ინსტიტუციურ გაძლიერება მიმდინარეობდა. 2019 წლის ბოლოს კი გავაკეთეთ კომუნიკაცია, რომ ასოციაციი არ შეეოს და იღებს წევრებს. ამ დროს იყით, რომ რამდენიმე თვეში, პრინციპში 4 თვეში, მხოლოდ ოფლიოში ისრაც მოხდა, პრინციპში პანდემიის პერიოდში ვოპერირებთ ეგრე გამოდის. აქტიურად და 2022 წლიდან, მოკლედ, 2020 წლიდან ამის მიუხედავად, იმის მიუხედავად, რომ ხდებოდა ისრაც, ხდებოდა ოფლიოში და ბუნებრივია იყო შემაფერხებელი ყოველასთვის, ყველა მიმართულებით. არ შევჩერებულად პრინციპში არცერთ ეტაპზე რაც შეგვიძლია ითქოს როндо უმრავვი საინტერესო კამპანია აი თუ ასე რომ მოვყვექს რა გიურეთ მაშინ თუ შეგვიძლია გვაქვს ამის რომ 2020 წელს ქონდა H4H კომპანია ადამიანები ადამიანებისთვის და მრავალი მიმართულებით ეცადეთ დავხმარებოდით HR-ებს თუ კომპანიებს რომელსაც უწევდა თან თანამშრომლებთან შრომის უtorchობების შეწყვეტა ან შეცერება ასე ეს იყო კონკრეტ ერთი პროექტი რომელიც ამ დროს განვახორციელეთ ამის გარდა ქonda ასე უამრავი ვებინარი თუ სხვა სხვა შეხვედრა ტრენინგები master class-ები და ასე შემდეგ რომ ეს გარანტირებულია მოკლედ არ შეჩერებულიღა ამ დროსაც კი. შემდეგ მქონდა მაგალითად კაციფრულების მმართულებით ღონისძიებები და დღემდე ჩვენი პრიორიტეტია HR კაციფრულება. დავიწყეთ ამ მმართულებით მუშაობა. ასევე ბოლო წლებში დავიწყეთ მუშაობა HR კომპეტენციებისა და პროფესიული ჩარჩოს მმართულებითაც, რადგან ისაც როს HR-ის ადიცდება და საფთავდება და ეს იყოს ნათელი როგორც თავად HR-ებისთვის, ისე კომპანიის აღმასრულებელი რგოლისთვის თუ მთლიანად საზოგადოებისთვის. ასევე დავიწყეთ, იმიტომ რომ ჩვენი დაფუძნების პერიოდს დაემთხვეს რომის კანონმდებლობა შეცვლელები და პარლამენტიდან და შემდეგ უკვე მეurado კანონდებლოების კუთხით ამ სხვა სხვა სამინისტრო, ცირერთა ჯანდაცვის სამინისტროსთან მქონდა აქტიური კომუნიკაცია, რომ HR პროფესიონალების აზრი ყფილიყო, პრაქტიკული აზრი ყფილიყო, გათვალისწინებული შრომის კანონმდებლობაში. ეს იყო მოკლედ ის ცირერთა ისეთი სქრილი. მე მაინც კიდე საწესო დაუბუნდება, რომ לפחות იქნებოდა ადამიანები ერთად შეიკريبეთ, ისაუბრეთ და გადააცვითეთ, რომ ეს საჭიროა, რომ ასეთ რაღაც დავაარსოთ. რისკვის იყო საჭირო, იყო დიდი, თქვათ, ნაკლოვანება, გამოცდილებაში იყო საჭიროება იმისა, რომ გარEntityType-ის გაგეზიარებინათ თუ რის რისთვის за ли я заинтересует ктвоа, фкром из это экзистенциалური, ком артлай ратам, ратам давицет. эрт-эти ძირთადი მიზანი იყო ის რომ сфероში შეიძლება ითქოს არ მინდა კრიტიკული ვიყო, ალბათ გარკვეულწილად არსებობ და დისტანცია გათიშულობა შეიძლება დავარქვათ. ანუ сфеროში ჭირდება მომკეთ ერთად ყოფნა და ერთად დგომა. ჩვენი ჰეშთეგიც რომ შესაძაც ყოველ ჯერზე ვიმეორებთ არის ერთად. და ყოველფერში ხედავთ ამ ერთობას და ერთად ყოფნას, ერთად ეკეთებას, როგორი ფიქრობთ რომ გაცილებითი ეფექტი ან შედეგებიdevkitება, როცა ერთად ვაკეთებთ. ამ ტომი მიზანი იყო სფეროს გაერთიანება და ერთი ძირითად ღირებულების გარშემო შეკრება. უკეთ ერთგვარი HR community-ს ხო, როგორც ეს პროფესიული საზოგადოების, პროფესიული ტომის შეგვიძლია დავარქვათ, ხო? შეკრება. ამიტომ ის ყო ერთერთი მთავარი მიზანი. მეორე, ალბათ რატომაც უკეთ ეს ადამიანები დასხდნენ თავისდროს დამფუძნებლები და ის აღებს რატომ უნდა შეਖნან, 있고 ის რომ ცნობიერება როგორც უკვე თქვი ახლაც ასამაგლებელი ეცხადია, მაგრამ იყო კიდე უფრო დაბალი 3-4 წელიწადში ხო, ეცხადია. მათ შორის აი მენეჯმენტი, იყო ხოლმე ხო, რაღაც კომენტარები რომ აი ჩემს მენეჯერს მაგალითად დამფუძნებელს ორგანიზაციის ბოლომდე არის მის HR-ს უნდა აკეთებდეს. და შეიძლება იქნება მოკლედ HR-ები ეს რა თქმა და თქვენ ეს უტრერულოთ მოცხადია, რომ აი რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ მოკლედ აამაღლოთ ცნობიერება. მე რო როგორც ვახსენე, თავად HR პროფესიონალებსაც არ არსებობს ალბათ тамდე уніфіциრებული წარმოადგენა ამ ყოლაფერზე. რა ასნიშნავს HR პროფესიონალი? ანუ ვერ გადავიტანთ პასუხისგებლობის მთელ ტვირთს, ესე რომ ვთქვა, დამფუძნებლებზე, CEO-ებზე, მენეჯერებზე თუ ამასრულებელ როლზე. ხათი აი აკაც უნდა შევთანხდეთ, რატომ დავიწყეთ ამაზე მუშაობა, ვახსენე პროფესიული ჩარჩორომ. პროფესიული ჩარჩოობ თავად HR-ის განისაზღვროს ხო? დავარქვათ, მოკლედ, ასე რას ქვია HR პროფესიონალი. აქ ჩაურთავ თუ შეიძლება ძალიან, რამდენად როგორ ფიქრობთ, ხო, რაც არ უნდა პრესტიჟუ რაღაცა HR კურსებზე ვისწავლა, რამდენად უნივერსალური შეიძლება იყოს, ენიტომ რომ წარმოუდგენელია სხვადასხვა ორგანიზაციულ სტრუქტურას რაღაც ერთი ფორმულით HR-ის მომსახურება ასე თქვა მიესადაგებოდეს, როგორც მაგალითად, აგერ ჩვენს ტელევიზიას ავიღებ და ჩვენს მართლად ძალიან მაგარ ძივს HR-ს, თუმცა მოვიკითხავ, აი ისინი თქვა, როგორც აკეთებენ და რასაც მუშაობენ და აბსოლუტურად სხვა ტიპის რომელიმე თქვა, რა ვიცი, სიტყვაზე სამშენებლო კომპანიის HR-ისთვის რაღაც ფორმულები ძირთადი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ სპეციფიურობა ხო ძალიან სვარდობახომე და აქ რამდენად მნიშვნელოვანია არა თქვა რაღაცა კონკრეტული კურსები სწავლა არამედ უფრო მეტი გამოცდილების გაზერება უფრო მეტი ხوار მოაქვს ამას ხوارაკეთება მმ ესეც არის ინტერესი კითხვა იმ კუთხით რომ ნამდვილად არსებობს სპეციფიკები როგორც კომპანიების ინდუსტრიების ճრილში თუმცა სოფლიო შეთანხმება პრინციპში დამტოლობა თაობა თვითონ რომ არსებობს რა თქმა უნდა რაღაცა ყოველი გარკვეული ხედვა რას ნიშნავს HR პროფესიონალი ხო ჩაშლა არის თავ ადამიანის HR პროფესიონალის მე სა როგორ თქვა სპეციალიზაციის მიმართულებებს ხო ზოგი მაგალითად რეკრუтингში არის სპეციალიზაცია სોკი განვსწავლა განვსწავლებისა და განვითარების მმართველობიც, ოკი კომპენსაციებისა და ბენეფიტების მმართველობებით. ანუ, რა თქმა უნდა, ეს ჩაშლები არის და ყოველას თავისი სპეციფიკური კომპ არის HR ჯენერალისტები, რომელთაც გარკვეულად ყოველფერს ითავსებს. ამიტომ არსებობს რა თქმა უნდა ჩაშლები და განსხვავებები, არსებობს ინდუსტრიული განსხვავებები, სხვადასხვა დონეზე არსებობს რა თქმა უნდა შრომის კანონმდებლობის დონეზე განსხვავებებიც, მაგრამ მაინც არის ეს საერთო შეთანხმება, სოფლიოს დონეზე და ამის ადაპტირება სწევთ ქართულ რეალობაზე, თუ راسნიშნოს HR პროფესიონალი. მაგალითად, ზოგიერთ გვაქვს ზოგიერთ კომპანიაში სამწუხაროდ შემთხება იმის რომ არ არის გამიჯნული HR-ის ფუნქცია, იმ დენად რომ აი მაგალითად ის მაინც ხომ ცხადია რომ HR არ უნდააკეთებდეს შესყიდვებს პირობითა, თან ის არ არის ოფის მენეჯერი, ხო ესეა. ანუ ზოგჯერ ხდება იმიტომ რომ არ ვარჩეთ თანხმებული ამ თანამდებაზე და ესე ვთქვათ პროფესიული ჩარჩო და სტანდარტი არ არსებობს ჯერჯერობით, ხდება გარკვეული ისეთი ფუნქციების მიწერაც კი, ზოგჯერ HR პროფესიონალს რომცაცის salsakhatan უნდა ასრულებს. რა თქმა უნდა შეუძლია შეითავსოს სხვა ფუნქციაც, მაგრამ მოდი HR არ დავარქვათ თქო, რომ ითავსებს ოფის მენეჯერის ფუნქციებსაც, რაც შესაძლებელია. ან администрациит არის ჩარტული მაგრამ ხო მოკლედ ამ სფეროს აი სულ მოყვას ხოლმე მაგალითად აი იურისტი ხო განსაზრული არ ასაკეთებს კომპანიაში ბუღალტერი ხო განსაზრულია და იმას ხო არ ავლავთ ესეთ ფუნქციებს და რატომ ხო რატომ დაავლავთ დეჰ ჩამ და ასე გივენების მიერ სხვა პოზიციის წარმოადგენელს ასე რომ იურისტი და ეს ბუღალტერი თავისე იყო იმ არასწორ დროს შესაძ ჩვენს სამშობლო და კავშირი გვერდაპერი უტყვი განსაზრული იყო და აქეთ ნაწილში ძალიან დიდი სიცი არის და იყო აბსოლუტურად კარგად ძალიან გვიან მოვედით გთხოვთ და დღემდე ვერ მოვხვარდით განს HR-ი რა მხელა მნიშვნელობის არის და ვისაც ბერ სხვადასხვა ორგანიზაციაში უმუშავე შეიძლება მიხვდეს რასაც ვაბობ მაგრამ ნებისმიერი დასაქმებული ადამიანი პირდაპირ საკუთარ თყვავზე გამოთდის და აღიქვამს HR-ის მაგარი HR-ი როგორ მუშაობს იმ ორგანიზაციაში თუ არ მუშაობს და პირდაპირ ვითხოვს კიდევ რომ HR-ის ისტორიი მუშაობა ძალიან დიწილად განსაზღვრავს საბოლოო ჯამში ორგანიზაციის პროდუქტის ხარისხს გაკეთებული პროდუქტისა. იმიტომ რომ титуეული დასაქმებული თავს გძნობს კარგად მოდი ესე ვთქვათ და კარგად მუშაობს. მორჩა. აი ძალიან მარტივია. ხო, მე ჩემს საკუთარ კავშირებს გამოვიყენე და იმითომაც, იმითომაც ესეთი რაღაცთა, ну, ასია. სამწუხაროდ გამოყენება დიდი ამისი არ გoxs. ვერ ორგანიზაციაში ალბათ დიდ გამოყენებას ვერ დავიკვეხnit რომ რაღაცა, ну, ასე თუ ისე, აი, რა ვიცი, თქვენი დახმარებით იქნება დასრულ პროექტების ნელა რაღაცნაირად ეს ყველაფერი ляგდება ისე, როგორც უნდა იყოს. ვის, ანუ ძირითადად პროფესიით HR-ების აერთიანებს ასოციაციას, როგორც მივხვდი. რამდენი წევრი გყავთ? თუ არის ასეთ წევრი წევრები? აი როგორც ვთქვით ისე ახლიდან პრინციპში გადავაბათ, ხო? ამასაც რომ ამ შედეგებთან ერთად არის. ამ დრომდე მქონდა ხო, ინდივიდუალური წევრობა, ინდივიდუალურ HR პროფესიონალებს ვუoclეჩეზოთ, თამსრულ გაწევრიანებულიყვნენ და 200-მდე ასეთი წევრი გვქონდა ამ დრომდე. თუმცა, კი, როგორც ვქვი, ზირთა პრაქტიკოს HR პროფესიონალები და მცირე დოზით ვახსენებთ ხოლმე, კოუჩები, პოზიტიურ ფსიქოთერაპევტები, ტრენერები და ისეთი პროფესიული ჯგუფები, რომლებისთვისაც HR-ებთან ურთიერთობა და პირიქით არის სარგებლიანი და ეფექტური. ეს მოკლედ იყო აქამდე შედეგი, პრინციპში დღემდე შედეგი და შემდეგ უკვე ხვალ დავავანოსებ ზუსტად და პრინციპში თქვენ ეთერში კიდე ერთხელ იქნება და ხვალ უბრალოდ წარდგენას გავაკეთებთ ამ პაკეტის, დაავამادتეთ კორპორაციული წევრობის ექსკლუზიური პაკეტი, რაც გულისხმობს იმას, რომ უკვე იურიდიულ პირებს ან ორგანიზაციებსაც შეუძლიათ გახდნენ ასოციაციის წევრი, რაც თავის მხრივ გულისხმობს HR გუნდზე ზრუნვას და განვითარებას. ასევე პასუხისგებელიან ბიზნესები, რომლებ პირველ რიგမှာ თავისაც პრიორიტეტულია მათი HR პროფესიონალების თუ გუნდების გარვითარება შეუძლიათ შემოუერთდნენ ასოციაციას და უკვე ყავს ამის მოკლედ წარმატებული მაგალითები ისეთი მსხვილი ბიზნესები როგორც არის საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი ნოვა აისიპარი am tbc დაზღვევა და ასე შემდეგ არ მინდა რომ გამომრჩეს არიან უკვე ასოციაციის წევრები თავიანთი hr გუნდებით რომელსაც სპეციალურად დავაშილდობებთ ხოლ. ჩვენც ხო ინდივიდულურ წევრებთან ერთად რომლებიც წელს შემოგვიერთნენ. ასე რომ უკვე 500-მდე ვართ ასოციაციაში და გასაკუთრებით корпораციული წევრების შემოსვლა ძალიან strapat gazarda ეს რიცხვი, რადგან მოკლედ დიდი დოზით ხო მაგპერობითაც ზოგიერთ კომპანიდან 80 hr პროფესიონალის კი შემოგვიერთდა, ზოგიერთდან 30 და ასე შემდეგ. კიდევ უფრო strapat dačkarda მოკლედ 2030. რა თქმა უნდა. აა რაც ეხება კონკრეტულად ხვალინდელ ამბავს დაუბრუნდეთ ხვალ აწყوبت ესეთ მასშტაბურ ხონისწებას, რისგან შედგება რაშინაარსი აქვს და რატომ აი ესეთი კონკრეტული მემარტულება მაინტერესებს, რაs ნიშნავს ეს ლიდერობის გაზომვა და ზოგადად ლიდერული კარტასა აუცილებლად კი پاسუგებთ. აა გონიზების დღის ესრე კი ასეთია. პრინციპში სამ ძირითად ნაწილად იყოფა. აა რაც ახლა გავაკეთეთ პირველი ეს არის მოკლე მიმოხილვა ჩვენი ასე რა თქვათ მიღწევების და გეგმების. ნიშნული ნაწილია ყოველთვის, რომ ასოციაციის ყველა წევრს კონდენს ნათელი წარმოგინდა თუ რა იგეგმება მაგალითად წლის განმავლობაში, რომ კონდეთ მოლოდინი ხო შესაბამის. ასე რომ პირველი ნაწილი ამას დაითმობა, მეორე ნაწილი გვექნება როგორც გითხარით უკვე დაჯერდობა, როგორც ჩვენ ინდივიდუალური ეს აა კორპორაციული წევრების, რაც ნიშნავს, მათ ат მიმართესო რა თქვა მადლიერების და აღიარების გამოხატოს რომ გვიხარია რომ ჩვენთან ერთად არიან და ვაფასებთ რომ ისინი ზრუნავენ ანსაკუთარი ან HR ბუნდების განვითარებაზე და მესამინაწილია სწორედ ახსენეთ ლიდერობა რატომაც ერთერთი მიზეა რომ თქვია ამ ორგანიზებას ლიდერული გარდასახვა ლიდერშიパイპლაინ ინსტიტუტის რომელიც არის გლობალური ორგანიზაცია აღმასრულებელი ვიცე პრეზიდენტი ანდერსიფსენი ქსტუმრობს ჩვენი პარტნიორის ლიდერშიპ დეველოპმენტ ინსტიტუტის ესე რა თქვა პარტნიორობით და მხარდაჭერით სწორედ ანდერსი ისაუბრა so tried that epic master class инновацион leadership model-ზე. ლიდერობის მოდელზე, როგორ შეიძლება რომ ნულიდან, ესე რა თქვათ, უმაღლეს საფეხურამდე განვითარდეს ლიდერი ლიდერად, შედგეს ლიდერად და რა ეტაპები უნდა გაიაროს? სად შეიძლება, ფიქრობთ ექნება ძალიან მნიშვნელოვანი კაცნომერები მონაწილეებს, მათ შორის როგორც უკვე ახსენეთ, აუდიტორია არის HR პროფესიონალები, კომპანიის დირექტორები ძირითადად და თითოეული მათგანი ლიდერია, ხო ასეა. ასე რომ ექნებათ მნიშვნელოვანი კაცნომერები, თუ სად შეიძლება კონდეთ კომპანიაში, იგივე cargo ხარვეზი ლიდერობის განმტარების მმართველებით სარამუშაობს კარგად და ასე შემდეგ ანუ აი ამ მოდელზე ვისაუბრებთ ხვალ და ვფიქრობ საინტერესო მათ შორის ინტერაქციის ნაწილი შეიძლება მოყვეს სამ ყველაფერს ესეთი აქტუალური დღეს ესე აა ჩვენ საუბარი დაიწყეთ იმ დღიდან როცა ასოციაცია დააფუძნა ბევრი ვისაუბრეთ იმაზე თუ რა გააკეთეთ მაგრამ ეხლა ვისაუბროთ იმაზე თუ რა შედეგი შეიძლება ამallOfიტანოს თუ მე ვაწარმოებ კარაქს შედარებით მარტივია. იმიტომ რომ თუ ბევრი იყიდება, ესე იგი კარგია ეს კარაქი. ეს სარგზაზეთს გავარეს, ესე იგი. მაგრამ თქვენ შემთხვევაში რა ბერკეტები და რა მექანიზმები გაქვთ იმის რომ გამოავრინოთ, რა გავაკეთეთ, მაგრამ რა შედეგი მოიტანა ამ ყველფერმა რომ დავთვალოთ ასე ვთქვათ. ნამდვილად, საინტერესოა ერთხელ გვიქნება ამაზე ციფრებში matcher-ის პრეზენტაცია სტატისტიკურ დონეზე ხო? ერთი პრინციპში ის ხაზი რომ გავაგზავნა რაც დავიწა, წევრების რაოდენობა ვფიქრობ, მიუხედავად იმ ზარაზოს აქცენტი რაოდენობაზე არ ყონია. ხარის ხზრ კონდა იმ კუთხით რომ მოსულიყა ადამიანი ასოციაციაში პროფესიონალი რომელსაც გაწნობიერებული აქვს რა თქმა უნდა ასოციაციის წევრი არის განვითარებაზე ორიენტირებული და ასე შემდეგ ანუ თავიდან გათულ არ ქონდა გაკეთებული მოკლედ მასობრივად ყველა HR გახდა გამხდარიყო ასოციაციის წევრი ამ ყოლაფის უკან თავის მიზეზებია მაგალითად ის რომ რესურსი უნდა ამ ადამიანებთან კომუნიკაციას მათი მათი ხარისხენისერვისის მიწოდება სხვა ასე ასე რომ 1000 წევრი გყავდეს პირველივე დღეს ალბათ არ იქნებოდით ამ ის ჩვენი მზად და არ წავედით ამ რაოდენობაზე და მეორე მხრივ იქო მოკლედ უუბრავი მიზეზი რის გამოც მოკლედ იმიტომაა რომ სამი წელს გამალობაში პრინციპში 200-მდე წევრი ხო მაგრამ აი ძალიან loyalluri წევრები და თითოეული მათგანის მხრიდან ფიქრობ ზანი დიდი კონტრიბუცია ასოციაციის განვითარებას შეასრულა ეს იყო აქამდე თუმცა დღეს რომ ამდენით გაიზარდა როგორც უკვე ვახსენე ხო ციფრები რამდენიმე ასეული წევრი ყავს უკვე ასოციაციას ფიქრობ ეს არის ერთ-ერთი უნიშნულოვანესი მიღწევა რაც ნიშნავს რომ სფეროს მიმართ და ინტერესება გაიზარდა ასოციაციის მიმართ და ინტერესება გაიზარდა ასევე გაიზარდა და интереснова განვითარების მიმართ და ერთადყოფის მიმართ ისევ და ისე ასე ვფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი სამი წლის თავზე ალბათ ყველაზე ახსანიშნავი მომცეობა ამის გარდა რომ რომ დავთავოთ ამ სამი წლის განმავლობაში მივხედოთ ესეთ სტაგნაციისა ჩავატარეთ 100 მეტრი ღონისძიება სხვა სხვა მასშტაბის ახსენეთ ყველაზე მასშტაბური და აქამდე პრინციპში უკვე თრამდინმე ასეული ადამიანამდე ამ დონე თ remar kuçovi yemt'o როგორც გითხარით უფრო პატარა მმ მასშტაბის შეკრებებს ვაავაკეთებდით ხოლმე, თუმცა ჩავატარეთ ტრიგი ვორქშოპი, masterclass თუ ასე შემდეგ საარქიტექტურო ჯამში 100 მეტრი შეხვეдра. ა საარქიტექტურო ჯამში გადამზადდა ა 1000 ამდე h პროფესიონალი ჩვენი ტრენინგები, ვორქშოპები, მასტერკლასები თუ ასე შემდეგ. ეს არის ალბათ ის კონკრეტული შედეგები, ამის გარდა როგორც გითხარით, შრომის კავშირდებობის ჩართულობა და ჩვენი მხრიდან რეკომენდაციების გარკვეული ნაწილის დახובით, ნახევარი რეკომენდაციების გათვალისწინება პარლამენტის გვერდზე ერთ-ერთი ახსანიშნთი. ამავეა ცალსახად და ის რომ უკვე მოკლედ ასოციაცია არის თავისუფალ შეგვიძლია თქვა დღეს ანგარიშ გასაწევი ძალა, ყველა დაინტერესებული პირისთვის თუ პარტნიორისთვის ხო, როგორც სახელმწიფო ისე სამთავრობო თუ არასამთავრობო სექტორის ფრიდან. undaği sho samgonisebes eserbian sajaro sektoris h profesionelebits anu sektoruli dafarvat's gaizarda. asaron principshe esar is dakhlopi zalyan moklet da zeda pirula cheleba itkvas is migtsvebiciphrepshi rats sheguzlia vtkat rom ugo assotsiatsias aqs. davomatep albat sairtashorsop partniorobasats rom 10 semeti sapatiulch igavs assotsiatsias ა და სამპატეველჩებს ეძახით საერთაშორისო ექსპერტებს რომლებიც თავის გამოცდილებას უზიარებენ ჩვენს წევრებს შესაბამისად ესეც ხო არანაკლებ ალბათ მიშალონი ამბობენ კი ბატონ ერთი პრაქტიკული ნაწილი დავამატოთ ამ ჩვენ საუბარს ბოლო კითხვა ეს იქნება ჩემი აა ну, картинки, твклад თავიდან ნებოთ თქვენი ასოციაციის წევრებს, ასევე თუნდაც არაწევრებს, მაგრამ გამოძიო სპეციალისტებს HR-ის. თქვათ გვისმენს, ახლა ვინმე ადამიანი ისეთი, ვინც ანსწაულობს, ან ამთავრებს, ან ახალი დამთავრებული აქვს და ასე შემდეგ. რამდენიც შეუგზლია უბრალოდ ასთა ადამიანს. გარდა იმისა, რომ თქვენს Facebook-ში გვერდზე შემოვიდეს და თქვენს event-ებს მიადევნოს თვალყური, რაღაც უფრო უშუალო ჩაერთოს თქვენთან ერთად და ამ ჩარტულობით რაღაცა ბენეფიტები გამოძილების ახით მიიღოს მანაც. გულს ახლა რომ შეგodisფერო შე ადამიანები ხო რაღაც ფორმით შეუძლიათ თქვენგან რაღაცა ურთიერთობით რამის ამის მიღება ხო ხართი ნუ ერთი თუ უკვე დასაქმნა როგორც HR მიმხვეთ იმსა რო საწმის ეტაპზე შეუძლია გახდეს ამ ბუნებრივი ასოციაციის წევრი და ამ კუთხით შეიძლება ეს ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტია ასევე და მადლობა მისდას მისთვის რომ ასოციაცია დიძილად გასწორეთ წევრების მოხალისობრივი საქმიანობაზე რაც ასევე არის ძალიან დიდი მადლიერება გამოსახათი ამ თუნდაც ამგონიზების ორგანიზებაშიც კი ასოციაციის წევრების ნაწილი ჩართული ძალიან აქტიურად, ანუ პროაქტიულად თვითონ გამოთქვამენ მოკლედ სურვილს რომ ჩაერთონ და ძალიან ვაფასებთ ამას. შესაბამისად ეს ადამიანები შეიძლება გახდნენ ასოციაციის წევრები და ჩაერთონ გაუსი ტიპის აქტივობების ორგანიზებაში და მიიღონ ესოდნ და გამოცდილება. ერთი ეს არის, მეორე თუ პირობითად სტუდენტია, მაგალითად მაგისტრატურაზე HR-ს ამთავრებს, არც ხო რამდენიმე პროგრამა შეუძლია პირობითად ახალგაზრდული ნაწილიც გვაქვს კიდევ უფრო გასაქტიურებელი მათ შორის ამ ხོད་შორ კონია გარკვეული აქტივობები ჩვენთან კოორდინერები ჩაუძლი ახალგაზრდული ნაწილი საერთოდ ხელმძღვანელი გახდეს საერთოდ ახალგაზრდული ფრთის შეიძლება დავარქვათ ხო და ეს სამომაულო გეგმაშიც ახალთ უფრო ის თამ გიგი გიგი უფრო მეტად სამომაუთი მეტყვა რაკამდე ახალგაზრდებთან რაც კონია ეს იყო თითქოს ჩვენთან ან გადიოდნენ სტაჟირებას ან ასე შემდეგ როა HR-თან დაახლოება ამ კუთხით უზრუნველgqlო ესე რომ ვთქვა ახლა შეუძლიათ ეს ადამიანებს ისაც გვაქვს ამ ეს გეგმაში რომ იგი უნივერსიტეტებთან უფრო მეტად რო თვითანამშრომლოთ კურსდამთავრებულებთან ან სხვა სხვა ფაკულტეტის ხო ბიზნეს ადმინისტრაცია ფსიქოლოგია თუ სხვა მომავალ HR-ებთან ანუ რო ვთქვა უფრო მეტად კომუნიკაციო კონდესტა ის ადამიანი რომელიც პერობითად ახლა ამთავრებს თავად ეუფლება HR სფეროს შეუძლია დაეხმაროს სხვა ადამიანებს ამ სფეროში შემოსვლაში და ამაშიც დაუჭერთ მხარს პერობითად ერთად გეკმები გაგთდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის და წარმატებებს გისურვებთ აა Facebook page-ი გამართულად გამოიყურება თქვენი და ვიტყვი თუ ყველანაირი ინფორმაციას მიიღებს ადამიან თუ რამეsedmetat დაინტერესდება ეს არის HRPA ანუ HR HR ვიცი და PA Professional Association Georgia.ge-ით შეგიძლიათ მოძებნოთ და თუ რამე დაგაინტერესებთ მათ გვერდით იყოთ ერთად. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ის თუ არის HR Professional Association-ის აღმასრულებელი დირექტორი სალომე ღაჭავა. დოკუმენტ გადაცემას სახლისკენ დავით ველიჯანაშვილთან ერთად